15 ივნის მთელი ქვეყნის მასშტაბით თვითმმართველობის არჩევნები გაიმართება, სადაც თვითმმართველი ქალაქები და მუნიციპალიტეტები მერებს, გამგებლებს და საკრებულოში შემავალ მაჟორიტარ დეპუტატებს აირჩევს. არჩევნებამდე უკვე რამდენიმე დღეა დარჩენილი და შესაბამისად წინასაარჩევნო სამზადისი დასკვნით ეტაპზე გადადის. ტყიბულში პარტიების შტაბები და კანდიდატები აქტიურად ემზადებიან და პოტენციურ ამომრჩევლებთან შეხვედრებს მართავენ. Arciunimze Tribuși, municipalitatea din Gamgeplu, pistui sami candidatii Brzolebs, coaliția cartului Otsnebidan Robizon Gwenetadze, Ertieni Naționalului Mozraubidan Levan Dohnadze, Nino Burjanadze, Ertieni Opoziției din Kitengis Gikaberidze, candidatii Bisarceno, programa Ertmanitizgan Beuradar Ganshov, debata Isini Amup, Chevers, Mnișnilovani, probleme Bismogoare Baspirtebian, Rogor Skazi Pitirebas, Asevek Sebis Ketil Mozrobas, Saknachiris Hamzone Lobastan Tanam Shomulobas, Damishah Tebi, Samushau, Dasat Horebeli, Pirobebis Gamunjo Pesebas, infrastructurului proiectebis. Განხორციელებას, სასოფლო სამეურნეო პროექტების ხელშეწყობას, დასაქმების პროგრამების შემუშავებას, სოციალური პროგრამების დახვეწას, მუნიციპალიტეტის ხარისხიანი სასმელი წყლით უზრუნველყოფას, ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებას და ასევე სპორტული და კულტურული სფეროს განვითარებას. Ertat vizrunot Tribulze, Martuli Partis, Kartuli Otsnebis, candidatis Robizon Gwenetadzis Tsinasarchemno slogania, candidats Amopchevlis Mkhardaqeris Didi Imediaqs da Gamarjobashi Dartsmunebulia. Stabis mișcarea trezdrobit, tabagma opilă belia, ales ganatii bule, stabis funcția, tracatian stabis ematrelubă, stabis procesiari, patoni amiran chapice, sacmaut competentul de organizabilat martau sam proces, oițavit pe la ubani, pe la cucea, programa aristalian capio, calaxe srunua, da? Mișachtebze srunua, matișromis prebuis gaum jobeseba, atunci romis jerovani dapaseba, șekna konebruli programi, satsaliani programi, rom sakrashilis khemzghelobas an ertat, rom meshaqtis kondes stabilirobis gantsda, rom es khalaki ar ari erdghiani da ordghiani programit da ari tavis maragebidan gamomdinare perspektivis mkone. Ჩვენ ამ საკითხში მხარს გვიჭერს ხელისუფლება, ჰქონდა საუბარი უმაღლეს ეშელონებთან, მე მჯერა ქართული ოცნების გამარჯვების ტყიბულში და მე მჯერა რომ ამ ოცნებით ადამიანები ნამდვილად დაიწყებენ თავიანთი ოცნების აღთენას, ოცნების გამარჯვებით და საკრებულოში და თვითმმართველობაში ოცნების მაქსიმალური დაკომპლექტებით. Amis iradom jera, jera te operează sau max. Didi, ce am să opun unde putan dimarte băși, mi tot rom. Mă cargat plop, samtos acvest plop, samtos acvest ar bimbul probleme ps. Da, ce am sucând gas, sahem ce pot, ce am sucând gas. Premier ministru, omul mă țarmat gine dat, că s-a suamă cop. Im tot trebuie truța, mi surua, țarmat e bătă ca om mi-ți cadă dobam. Avamușaut Sakartvelos, Ertiani Naționaluri Mozraobis da Gamgeblobis candidatis Levan Dohnadzis lozungia, romelsac imedi aqs rom mosakhleobas tor archevans gaaketebs. Ise rogorc qvela tsinasaarchevnot qvela shtabi memzadebit, kholo ra chexeba chven tsinasaarchevno programas im shemtkhovashi tu chven khalkhim khars dagujirs. Unda damtavrdes qvela is proyektebi, romelis chven 2015 tslamde khonda dagegmili. Romelis დღეს გაჩერებულია და არ კეთდება. Არაფერი არ გაკეთებულა ამ წელიწად ნახევრის განმავლობაში. Პირველ რიგში ეს არის დაწყებული გაზიფიცირების დამთავრება, რომელიც დავიწყეთ ჩვენ. Რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ასევე უნდა გავაგრძელოთ ის ჩვენს მიერ დაწყებული ბეტონის საფარიანი გზების მოწყობა, კოოპერაციული საწარმოების ჩამოყალიბება სოფლად, რომ მოხდეს მთლიანად ხალხის, არ მოხდეს ხალხის მიგრაცია და დასაქმდეს. Ჩვენ უნდა გქონდეს ის ურთიერთობა საქნახშირთან ერთად, დავიწყებთ ამ ბაზართან ქვანახშირის ბაზრის მოპოვებასთან ზრუნვას და ყველა მეშახტეს tan მიმართებაში გავაკეთებთ იმას, რაც რომ მეშახტე იყოს პრიორიტეტი ტრიბულში. Ამოცდილება გვაქვს, მოსახლეობამ იცის ჩვენი საქმისადმი მიდგომა, ის შეცდომები, რომელიც ჰქონდა აბსოლუტურად გააზრებული გვაქვს და გამომდინარე აქედან იმ შეცდომებზე ხელმეორედ აღარ გავიმეორებთ იმ შეცდომებს და რა თქმა უნდა მოსახლეობას ჯერა ჩვენი სიპატიოსთვის, რომელიც ჩვენ ბოლომდე ჩვენი ერთგულებით ვემსახურებოდით ჩვენ ქალაქს და არა ისე როგორც აპელირებენ რომ ქალაქი დავანგრიეთ, აგურ აგურ გავყიდეთ.
Drumovat este recotrebul este Nino Burjanadze, ertieni opoziției candidatis Tengiz Chikaperidze slogania. Candidat sakutari gamotsilebis da mosakhleobis mkhardajeris imedi aks. Shtabi zalean aktivurad mushobs. Chven gvedit ari zalean bevi adamiani, tqibulelebi, intelektualebi da qvela tavis adgizze shromobs aktivurad vetsevit agitatsias mosakhleobs da chveni programis umtavresi da dziritadi natsili sasmeli tsqis uzmeqopa 24 saatiani rogorc kalakshi ise sopelshi betonis saparegzit uzmeqopa soplis tsentraluli gzebis shida gzebis motsesigeba da ratkomoda kalakshi da misigli gzebis motsesigeba infrastrukturis gaumjobeseba agretve mteli rayonis da kalaktqibulis gazifitsireba aktivurat vitaminebi tanapshronebt GIMG jgubtan agretve energetikis saministrotan rata მოხდეს ქანაქშირის მეწველობის კლიანად შახტების რეაბილიტაცია, ახალი ტექნოლოგიებით უზრუნველყოფა. Რა თქმა უნდა, პარტიების პროგრამები გავს ერთმანეთს, მაგრამ ჩვენ საფუძველს, რომ ეს ყველაფერი შესრულდება 4 წლის განმავლობაში, გვაძლევს ჩვენი ცხოვრების გამოცდილება, ჩვენი გუნდი, ჩვენ ყავს ძალიან ინტელექტუალური გუნდი. Რა თქმა უნდა, ყველაზე საუკეთესოები ნაწილი შეიძლება ქალაქში არ ვიყოთ, რა ერთ-ერთი კარგი ნაწილი ვართ. Ჩვენ კიდეველით კალაქის აქტიურ ნაწილს რომ შემოგვიერთდეს რა თქმა უნდა და ჩვენი გამოცდილება ცხოვრებისეული მე ექიმად მუშაობდი კალაქში კირურგი ვიყავი წლების განმავლობაში შემდეგ პარლამენტის წევრი და მოსახლეობა ძალიან კარგად იცის თუ როგორ ემსახურა მას მე ყავს ძალიან კარგი გუნდი კიდევ ვიმეორებ და კლიანობაში ჩვენ ღირსეულად ვამსახურებით კალაქის მოსახლეობას და ყველა ჩვენ დაპირება შევაცილებთ.